2023 წელს საქართველოს ეკონომიკა 7% გაიზარდა. უშუალოდ დეკემბერში კი ზრდა 8.3% იყო. მონაცემებს საქსტატი აქვეყნებს. ანგარიშის თანახმად დეკემბერში საქართველოს კერძო სექტორის ბრუნვამ 14.7 მილიარდი ლარი შეადგინა, რაც წლიურ ჭრილში 4.6%-ით არის გაზრდილი. დეკემბერში ბრუნვის მატება დაფიქსირდა ეკონომიკის სექტორების უმეტესობაში, თუმცა კლება იყო ენერგეტიკის და უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ ოპერაციებში. რა სასტარტო პირობებით დაიწყო საქართველოს 2024 წელი, რა ფაქტორები შეიძლება დაეხმაროს ეკონომიკის ზრდას და რა არის მთავარი რისკები. ირაკლი ჟვანია ხუდოს ჯორჯიას მართველი პარტნიორი შემოგვიერთდა სტუდიაში. ბუნებრივად შევაფასებთ ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის დღეს მიღებულ გადაწყვეტილებებსაც. ირაკლი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვსტუმრობთ გადაცემაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. საქართველოს ეროვნული ბანკი აგრძელებს მკაცრი მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლას, სამის დასტურია დღეს მიღებული გადაწყვეტილებაც და საკმაოდ მნიშვნელოვანი ბიჯით არის შემცირებული რეფინანსირების განაკვეთი. პირველ რიგში რომ შევაფასოთ ეს გადაწყვეტილება, რამდენად გამართლებულია ამ გზით წასვლა ეროვნული ბანკის მხრიდან? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტორს, რომ ზოგადად ორ წელზე მეტი ხანია უკვე მკაცრ მონეტარულ პოლიტიკას ვატარებთ და ჩვენი მაქსიმუმიც კი დავაფიქსირეთ რეფინანსირების განაკვეთის. იმ ფონზე, როცა მე ნაკლება და სტაბილურდა სიტუაცია და შიდა ინფლაციის და გარე ინფლაციის კლება გვაქვს, მოსაოდნელი არის, რომ შემცირდება განაკვეთი. თუ ვისაუბრეთ კონკრეტულად დღეს რამდენად იყო მოსაოდნელი, ჩვენ ვიცით, რომ ეროვნულმა ბანკმა შარშან წლის ბოლოს დაანონსა, რომ წელს დაახლოებით 1%-ით შეამცირებს რეფინანსირების განაკვეთს. აქედან გამომდინარე, შესაძლოა არ იყო მოლოდინი, რომ ის დამეც 9%-ით მოხდებოდა დღეს შემცირება, თუმცა კლების ვარაუდით, თუ ესეთ პირობები გაგრძელდა იყო, მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი გადაწყვეტილება უფრო მეტად გზავნილი იყო ეროვნული ბანკისგან, რომ ჩვენ შეგვიძლია უფრო თამამი გადაწყვეტილებები მივიღოთ და შესაძლოა უფრო დაჩქარებული ტემპითაც გამოვიდეთ მკაცრი მონეტარული პოლიტიკიდან, ვიდრე ნაორაუდები იყო ესე ვთქვა საზოგადოებისთვის, ბიზნესისთვის, ქვეყნისთვის გაგზავნილია, იმიტომ რომ როცა წინა წელს დავხურეთ ისე, რომ შევამცირეთ 9%-ით და წელსაც ვიწყებთ 9%-იან შემცირებით, ეს გარდა იმ ფაქტორებისა, რითაც ეს ყველაფერი ახსნადი არის და აიხსნა, ერთგვარი გზავნილიც არის საზოგადოებისთვის და ბიზნესისთვის პირველ რიგში, რომ გარემო მეტნაკლებად დასტაბილურებულია ეროვნული ბანკის მონაცემებით და მეტი აქტივობების და ჩართულობის საშუალება აქვს ბიზნესს. იბატონო, თუმცა ეროვნული ბანკის განცხადებაშიც იყო მინიშნება, რომ მაინც რისკები რჩება, გეოპოლიტიკური რისკები. აი, რა რისკებს გამოყოფდით, რომელსაც შესაძლოა რომ წნეხი ქონდეს უკვე ინფლაციაზე? ორი ნაწილი უნდა ავიღოთ. ერთი არის გარეშე ფაქტორები, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით ახდენს ხოლმე ჩვენს ეკონომიკაზე გავლენას, მათ შორის ინფლაციაზეც, ანუ რუსეთ-უკრაინის ომი, რომელმაც ასე ვთქვათ ჭალებში სარგებელიც მოგვიტანა ეკონომიკური თვალსაზრისით, ასევე არის დაძაბულობა ჩვენს ახლომახლო სხვადასხვა რეგიონებში, რომელიც ცვლის რაღაცა თამაშის წესებს ხოლმე და ეს რაღაც მიწოდების ჯაჭვები ირღვევა. თუ ესე მოხდა, რა თქმა უნდა, ეს მაღალი რისკია. ამის გარდა გვაქვს შიდა პრობლემები, რომელიც ასე ვთქვათ ნეწილად ნაკარნახევია ისევ გარეშე ფაქტორებით. ჩვენ ვიცით, რომ ამ ინფლაციაზე არსებით გავლენას ახდენდა მიგრანტების ეფექტი, მაშინ როცა პიკი იყო ამ ყველაფრის და რა თქმა უნდა, როცა მოთხოვნა გაიზარდა, ეს ნენელა ეს ეფექტი გადადის, თუმცა სრულად მოხსნილი არ არის. ეს უფრო დიდხანს გაგრძელდა, ვიდრე ნავარაუდები იყო, როგორც ინფლაციის კუთხით, ასევე განსაკუთრებით ეკონომიკური ზრდის კუთხით. ჩვენთვის სტაბილურობისთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ხელთ რაც მეკეტებია, ის დავასტაბილუროთ, იმიტომ რომ ჩვენაირი ტიპის ქვეყანა, რომელიც დიდწილად გარეშე ბაზრებზეა დამოკიდებული, სრულ კონტროლს, რა თქმა უნდა, ვერ მიაღწევს. უბრალოდ დამატებითი პრობლემები არ უნდა შევქნათ ხოლმე რაღაცა კონტექსტიდან ამოვარდნილი, რომ მეტად ხელი არ შეუშალოთ მაკროეკონომიკური გარემოს დასტაბილურებას. კი ბატონო, დღევანდელი დღე გამორჩეული იყო იმითაც, რომ გასული წლის ეკონომიკური ზრდის წინასწარი მაჩვენებელიც გამოაქვეყნა საქსტატმა. 7%, აი ამ მაჩვენებლით დაიხურა გასული წელი. რა სტარტი გვაქვს უკვე 2024 წლიდან და რა შეიძლება გახდეს ბუსტერი ეკონომიკა გაიზარდოს? კი ბატონო, 7% ალბათ დასაწყისისთვის უნდა ვთქვათ, რომ მეტია ვიდრე დაგეგმილი. ეროვნული
ბანკის პროცენტით და დიახ ბიუჯეტიც იყო და შემდეგ სხვადასხვა საფინანსო ორგანიზაციებმაც გაზარდეს. თუ შევხედავთ ამას იმ ჭრილში, რომ აი ამ ბოლო ორი წლის გარდა, როცა ორ ნიშნულიანის დაქონდა, როგორი მაჩვენებელია 7%, რა თქმა უნდა კარგი მაჩვენებელია ამ კონტექსტით. თუმცა თუ ჩვენ მაგალითად დავისახავთ, რომ რამდენ პროცენტიანი გვინდა, რომ სწრაფად გავითარდეთ და ისეთი ხელშესახები ევროპული ქვეყანა გავხდეთ იმ ოჯახის წევრი, რა თქმა უნდა 7% უფრო ძნელად მიგვიყვანს, უფრო დიდი ხნის მანძილზე დაგჭირდება სულ ამ გზაზე, რომ მივიდეთ ამ ეფექტამდე. ორი ნაწილია: ერთი, რომ მაინც და მაინც არ ვართ განვიხილებული არ 7%-იანი ეკონომიკური ზრდით, რაღაც ანალიტიკას თუ გავაკეთებთ, თუმცა ეს რაღაც თვითმაყოფილების საშუალებას არ უნდა გვაძლევდეს და რისკების ნაწილზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ კიდევ აღნიშნოთ, რომ ის მიგრანტების ეფექტი, რომელიც აქ მხოლოდ მარტო ფინანსურ ფულად ჩარიცხვებით, არამედ იმ აქტივობებითაც ხასიათდებოდა, რომელიც უშუალოდ ჩვენს ეკონომიკას შეეხო, ამის გარდა იყო არაპირდაპირი სარგებელი, მაგალითად ჩვენ დერეფნის ფუნქციის ათვისება, სხვადასხვა ბიზნესების, სექტორების განვითარება. ქვეყნის ინტერესი უნდა იყოს, რომ ეს გახადოს გრადი და ამ ადამიანებმა თუ კომპანიებმა ხვალ არ იფიქრონ ამ სარგებლის სხვა ქვეყნის ჩანაცვლებაზე. ეს არის ის ნაბიჯები, რაც უნდა გადადგათ. სხვა მხრივ, რაღაცა დიდ ეკონომიკურ რეფორმებზე საუბარი არ ყოფილა ყოველ შემთხვევაში, თუმცა ნელ-ნელა ამის საჭიროება არის, იმიტომ რომ ტემპი, რომელიც არის ცალკე აღებული, კიდევ ერთხელ ვიტყვი, 7% არ არის ცუდი, თუმცა უფრო მეტი არის საჭირო და ამ ბუსტს მათ შორის რეფორმები ჭირდება, რომელზეც არაერთხელ ვისაუბრეთ. კი ბატონო, და კიდევ ერთხელ უნდა გთხოვოთ, რა რეფორმების გატარების საჭიროებას ხედავთ თქვენ ამ მოცემულობაში, მათ შორის იმის გათვალისწინებით, რომ მსოფლიო ბანკიც მიუთითებს, რომ წლევანდელი წელი გლობალურად არ იქნება მარტივი, გლობალურად რეცესია პროგნოზირებული. ამ შემთხვევაში საქართველომ როგორ უნდა უპასუხოს, რომ ეს ზრდა, რომელიც ჰქონდა, გარკვეულწილად იყოს შენარჩუნებული? ეს პირველ რიგში უნდა ისახოს ჩვენს ბიზნესზე ახალი მოთამაშეების გაჩენით, ან არსებული მოთამაშეების გაფართოებით. ეს სხვადასხვა ფაქტორებმა შეიძლება განაპირობოს. ეს არის პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, ადგილობრივი, თუნდაც იგივე დერეფნის თემის გაგრძელება და უფრო მდგრადი, იგივე ანაკლის პორტზე იყო საუბარი. ბევრი რაღაცა შეგვიძლია ჩამოთვალოთ, თუმცა მიდგომა უნდა იყოს გასაგები, რომ აი საითკენ მივდივართ, რა არის ჩვენი ნიშნული, როგორი ქვეყანა გვინდა რომ გავხდეთ. იმიტომ რომ რაღაც ერთწლიანი ინვესტიციების ზრდის შემდგომ მეორე წელს შენელდა ინვესტიციები, მაინც ისევ დამოკიდებული ვართ თითოეულ რაღაც ეგეთ ტრანზაქციებზე. ეს არის უფრო კონკრეტული გარიგებების და მოთამაშეების თემა, ვიდრე რაღაც ერთიანი სურათი. ერთიანი სურათი მეტნაკლებად უფრო სახელმწიფო მხრიდან ხელშეწყობით, უფრო ციფრული ინდუსტრიის სფეროში, IT სფეროში გამოვიდა, როცა რაღაცა სხვადასხვა მოთამაშეები დაემატნენ ამ ბაზარზე, თვითონ ეს ბაზარი გაიზარდა და თავისი წვლილიც თქვა მუშიპოს დაში. ასეთი მიდგომები ჭირდება უფრო მეტად კონცეპტუალური, ვიდრე რაღაცა ქაოტური გადაწყვეტილებები, თუნდაც ამ ქაოტურმა გადაწყვეტილებებმა რაღაც სარგებელი მიგვიტანოს, იმიტომ რომ ყველაზე ცუდი არის, როცა ეს და სხვა ეფექტები მოეხსნება ამ ეკონომიკურ ზრდას და ჩვენ რას დავახვედრებ საპასუხოდ. რაღაცით ძალიან მარტივად რო ვთქვათ, რაღაცით გაზრდილი კონკრეტული მოცემულობა, რომელსაც ეს ჩაეხსნება ეს ეფექტი, რაღაცამ უნდა დააბალანსოს და ამ დაბალანსებისთვის საჭიროა ბევრი ნაბიჯის გადადგმა, მათ შორის სტრუქტურული რეფორმები, სასამართლო რეფორმები, ეკონომიკური წახალისების პროგრამები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ საუბრობთ ეროვნულ ბანკის გადაწყვეტილებებზე და შარშან ქონდა სურათი, როცა სრულიად ასე ვთქვათ, უმიზეზოდ რაღაც ქარიშხალი ავტეხეთ და ეს დაგვიჭდა როგორც ვალუტის კურსის რყევათ, ასევე სხვადასხვა ინსტიტუტებში ჩვენი ასე ვთქვათ საიმედოობის აქტის კოეფიციენტი დაიწია. ესეთი პატარა ჩავარდნები ყოველთვის უფრო დიდ ეფექტს ახდენს ეკონომიკაზე, ვიდრე ჩვენ გონია, რომ იმ კონკრეტულ სიტუაციაში აღმოიფხვრა და უშველეთ. კი ბატონო, საინვესტიციო თვალსაზრისით როგორი მოლოდინი გაქვთ მიმდინარე წელს? დღეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულება, მათ შორის ის ახსენა, რომ სუვერენული რისკის პრემია შეამცირა სტატუსის მინიჭებამ საქართველოსთვის და ეს სავარაუდოდ უნდა გადაითარგმნოს, რომ ჩვენი ქვეყნის მიმართ პოტენციური ინვესტორების ინტერესი გაიზრდება. ანუ რას ვახვედრებთ აი ამ ინტერესს, კიდევ ერთხელ რომ აღვსადგინოთ? ბუნებრივია, სრულიად ლოგიკური არის ეგ ახსნა.
და ეს არის ზუსტად ის სარგებელი, რასაც საუბრობთ ხოლმე, რომ ამ ოაქ ევროპას და ევროპულ ოჯახს და ასე შემდეგ, მეტი სტაბილურობა, კეთილდღეობა, ეკონომიკური განვითარება. თუმცა ჩვენ მაინც ჩვენი გზამკლები გვაქვს, რომელიც მოგცეს, რომელიც უნდა შევასრულოთ და მათ შორის მანდატს არის საუბარი ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობაზე და ასე შემდეგ. ჩვენი სურათი მთლიანობაში რო ავიღოთ, ანუ რაღაცა ინდუსტრიები, რაც ბოლო პერიოდში განვითარდა, იგივე IT სფეროზე საუბრობდით, არის თემა, რომელიც არის კარგი მაგალითი, როგორ უნდა განვითარდეთ საერთო ჯამში. მაგრამ საერთო სურათს თუ შევხედავთ და ისევ სახელმწიფოს და კერძო სექტორის შორის არსებულ დავებს, იგივე სხვადასხვა დიდ პროექტებს, არ განმეორდები ის, რომელიც იყო ენერგეტიკის და სატრანსპორტო მიმართულებით, ავიღებთ, რაც არ უნდა რეიტინგი გაიზარდოს იმითი, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსს მივიღეთ, არსებული რეალობა თუ განსხვავებული იქნება, ისიც მოკლე ეფექტი იქნება და ეს არ არის თანამედროვე ცივილიზაციის პირობებში ძალიან ძნელი გასაგები, რეალურად არის თუ არა ის სურათი, რაც სიტყვაზე რეიტინგების ან სხვადასხვა შეფასებების მიხედვით შეიძლება იყოს, იმიტომ რომ არ შეიძლება იყოს საუბარი დიდი ინვესტორების მოძიებაზე და მეორე მხრივ ყოველწლიურად უფრო და მეტი და მეტი დავა იყოს სახელმწიფოსა და კერძო ინვესტორ შორის კონკრეტული პროექტების განხორციელებობაზე, ან მოშლაზე სამხრივად, ან კიდე სხვა кейსებიც გვაქვს. კი ბატონო, და ბოლოს რომ შევაჯამოთ, აი როგორი მოლოდინი მაინც უნდა გქონდეს მიმდინარე წელთან დაკავშირებით, ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინებით, რაზეც ახლა ჩვენ გქონდა საუბარი და რამდენად მიღწევადია თუნდაც ის 5%-იანი ეკონომიკურის და რაც არის მთავრობის და ეროვნული ბანკის პროგნოზი. 5%-იანი ეკონომიკურის და ალბათ მიღწევადია, მე ვფიქრობ, რომ წელს, ალბათ წლის ბოლოსკენ, თუ არ შეიცვალა არაფერი, მოიხსნება, მეტნაკლებად მოიხსნება ის ფაქტორები, რაც მიგრანტების ფაქტორს და ასე შემდეგ უკავშირდება, ეს დამატებით მისცემს ბუსტს. ასევე ისიც აღსანიშნავია, რომ ჩაკეტილობის შემდგომ და კოვიდის შემდგომ გახსნილი ბიზნესის აქტიურობაც გაგრძელდება და ხელშესახები იქნება. 5%-იანი მიზნობრივი ნაჩვენებელი თანაბარი პირობებში მიღწევადი მგონია, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ 5% არ არის ის მაჩვენებელი, რაც თვით მაყოფილების საფუძველს უნდა გვაძლევდეს. კი ბატონო. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო აქცენტებისთვის. მადლობა ირაკლი ჟვანიას, ის კუდოს ჯორჯიას მართველი პარტნიორია.